Ахлаки дгис сва темеби. 207 инфицирებული, 5 გარდაცვლილი და 248 გამოჯანმრთელებული. Ასეთია გასული 24 საათის COVID მონაცემები აჭარაში. Რეგიონში მოქმედ ცხელების ცენტრებში მკურნალობას 542 პაციენტი გადის, აქედან 19 არასრულწლოვანი და 23 ორსულია. COVID სასტუმროებში 794 ადამიანი მკურნალობს, მათგან 61 არასრულწლოვანი. Აჭარაში ბინაზე მეთვალყურეობის ქვეშ 900-მდე პირია. Გასული დღეღამის განმავლობაში აჭარაში გამოჯანმრთელდა 248 COVID დადებითი პაციენტი. Დადასტურებული არის ახალი 207 შემთხვევა. Დღეისათვის COVID კლინიკებში მკურნალობას გადის 542 პირი, აქედან 19 გახლავთ ბავშვი და 23 არის ორსული. Სამწუხაროდ გვაქვს აჭარაში 5 გარდაცვალების შემთხვევა. Акедан ორი გახლდათ ქალბატონი და სამი მამაკაცი. Დღეს დილისათვის ბათუმის რესპუბლიკურ სამავდღოფოში იმყოფება 180 პაციენტი COVID-19-ით ინფიცირებული. Акедан 13 პაციენტი დღეს გამოჯანმრთელდება და გაეწერება ბინაზე. 6 პაციენტი გაუმჯობესდა მათი მდგომარეობა და გადავიდა საკარანტინო ზონაში. Სამწუხაროდ გუში მთელი დღის განმავლობაში იყო 4 გარდაცვალების ფაქტი. Акедан сами мамакаци иго 73, 70 წლის და 57 წლის და ერთი ქალბატონი 78 წლის. Ам пациентების მდგომარეობა შემოსვლისთანავე იყო მძიმე.